სომხეთში საპარლამენტო არჩევნებამდე ორი დღით ადრე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. ხალხმრავალ მიტინგზე ბუშტების, აალების, მიზეზს სპეციალური საგამოძიებო-ოპერატიული ჯგუფები ადგენენ. ერთ-ერთი ვერსიით ბუშტები არა-აალებადი, ინერტული, გაზის, ნაცვლად, ფეთქებადსაშიში, ნივთიერებით იყო დაბერილი და სიგარეტის ნამწვა მათი აალება გამოიწვია. სენის სიახლოვეს შეტრებილ ადამიანებს ცეცხლი მოედო ინციდენტის შედეგად 150-ზე მეტმა ადამიანმა ცხოვრების სხვადასხვა ხარისხის დამწვრობა მიიღო. ერევნის ცენტრალური მოედანი, 4 მაისი, საღამოს 19:35. რესპუბლიკური პარტიის წინასაარჩევნო ღონისძიებაზე მისული ათასობით ადამიანი ქვეყნის პრეზიდენტის მისვლას ელოდება. ზუსტად ამ დროს ისმის აფეთქების ხმა და სცენის სიახლოვეს ცეცხლი ჩნდება. ერთ-ერთი ვერსიით გაზი დაბერილი ბუშტების აალება სიგარეტის ნამწვა გამოიწვია. სცენის სიახლოვეს შეკრებილ ადამიანებს ცეცხლი მოედო. აქციის მონაწილეები პანიკა მოიცვა. სომხური მედიის ინფორმაციით სამართალდამცველები მომიტინგეებს მეტალის ჯებირებით შემოკავებული ტერიტორიის დატოვების უფლებას არ აძლევდნენ. ერთ-ერთ სომხურ ინტერნეტ პორტალზე გამოქვეყნებულ ვიდეო მასალაში ჩანს პოლიციელისა და ახალგაზრდა აქტივისტის შელაპარაკება იმის გამო, რომ მას მოედნის დატოვების საშუალებას არ აძლევენ. ატეხილი ხმაურისა და პანიკის მიუხედავად კონცერტის წამყვანი მომიტინგეებს ამშვიდებდა, რომ არაფერი ექსტრაორდინალური არ მომხდარა და კონცერტი გრძელდება. დაშავდა 154 ადამიანი, მათ შორის არიან ბავშვებიც. დაშავებულებს სხვადასხვა ხარისხის სხეულის დამწვრობა აღენიშნებათ. რამდენიმე პაციენტი რეანიმაციულ განყოფილებაშია. დაზარალებულები ქვეყნის პრეზიდენტმა სერჟ სარქისიანმა მოინახულა. რამდენიმე საათის წინ კი დაშავებულების სანახავად პირველი ლედიც მივიდა. ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება 80-მდე ადამიანი. გამოძიების ერთ-ერთი ვერსიით ბუშტები არა-აალებადი, ინერტული, გაზის ნაცვლად, ფეთქებადსაშიში, ნივთიერებებით იყო დაბერილი. პოლიცია სამ ვერსიას განიხილავს: სახანძრო უსაფრთხოების წესების დარღვევა, ადვილად აალებადი ნივთიერებების შენახვის წესების დაუცველობა და ჯანმრთელობის განზრახ ან შემთხვევით დაზიანება.